ცხოვრების ყველა ეტაპზე სმენის და კომუნიკაციის საშუალებით უკავშირდებით ერთმანეთს, საზოგადოებას და სამყაროს. ისე რომ ყველა მეცი ადამიან სმენ ომრება აქვს. 2050 წელს კი შეიძლება ყოველ მეათე ადამიანს ჰქონდეს ეს პრობლემა. თუ ხმაურის ფონზე ყვირილი გიწევს, ყური ქტკივდება ან თითქოს ზარების ხმა გესმის. ხმაურის შემდეგ რამდენიმე საათი მოგუდულად გესმის. ითადე ეს შენი სმენის თვის საშიშია. სმენის პრობლემა სირცხვილი არ არის. თუ შეიძლება თავს სმენის პრობლემის გამო.